ამ საქართველოსი დიდი ხანია ფართოდაა გავრცელებული. ევროპიდან შემოსული ეს საკრავი იმ თავითვე შეეთვისა ჩვენს ფოლკლორს. საერთოდ კავკასიის ხალხების და მათ შორის ქართულ გარმონს ხალხურ საკრავად მიიჩნევენ, რადგან იგი ჩვენში ყოველთვის საშინაო პირობებში მზადდებოდა. ტრადიცია დღემდე ცოცხლობს. ქალაქ ბათუმთან მდებარე სოფელ ურეხის მკვიდრი ზურაბ ვარშანიძე გარმონის დამამზადებელი ოსტატია. გარმონის შექმნა მხოლოდ ერთი ოსტატის მიერ იშვიათობაა. ეს საკრავი ხომ უამრავი ისეთი განსხვავებული ნაწილისგან შედგება, რომ მისი წარმოება რამდენიმე ხელობის ცოდნას მოითხოვს. ზურაბ ვარშანიძე საკრავის ყველა დეტალს შინ, საკუთარი ხელით ამზადებს. გარმონის კორპუსს ოსტატი ფანერისგან აკეთებს. ფანერაზე პლასტმასის შავი ფირფიტაა დაწერებული. ქართველი ოსტატები, ისევე როგორც წინათ, ახლაც შავი ფერის გარმონს ამჯობინებენ. ოსტატისთვის ხელსაყრელია ჯერზე რამდენიმე კორპუსი ერთად დაამზადოს. გარმონის მარჯვენა და მარცხენა მხარისათვის განსხვავებული სიფართის კორპუსი იჭრება. საბერველს ოსტატი მუყაოსგან ამზადებს. მუყაოზე სიმტკიცისათვის და სილამაზისთვისაც ქსოვილს გადააწედებენ. ქართველი ოსტატების მიერ დამზადებულ გარმონებს უცხოურ ანალოგებთან შედარებით საბერულის მეტი ნაკეცი აქვს. როგორც ოსტატი ამბობს, ქართული ცეცხლოვანი საცეკვაო ჰანგების შესრულებისას გარმონის მეტის მეტად გაწელვაა საჭირო. ამიტომაც ქართველი დამკვეთი ყოველთვის ითხოვს, რაც შეიძლება დიდი საბერველი გაუკეთდეს გარმონს. საბერველზე ლითონის კუთხედები მაგრდება. ოსტატს ყოველი მცირე დეტალისთვის სპეციალური დაკვეთით დამზადებული საყალიბო დაზგები აქვს, რომლის შემწეობითაც თუნუქს სასურველ ფორმას აძლევს. საკრავის სისტემატური მოხმარების შემთხვევაში საბერველი 15-20 წელიწადს ძლებს, მაშინ როცა სხვა ნაწილები გაცილებით დიდხანს არ ფუჭდება. ამიტომაც ოსტატს ზოგჯერ ძველი გარმონებისთვის ახალი საბერულის გაკეთება უხდება. ხელის პირველი გარმონი გერმანელმა ოსტატმა ბუშმანმა შექმნა 1822 წელს. მუსიკალური საკრავი სწრაფად გავრცელდა მთელ ევროპაში. აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთსა და აჭარაში მალევე დამკვიდრდა მინიატურული გარმონი, რომელსაც ბუზიკას ეძახდნენ. გარმონები სისტემატურად იხვეწებოდა და ახალ-ახალი ელემენტებით მდიდრდებოდა. ნოვატორული იდეებითა და საუკეთესო გარმონებით ცნობილი იყო გერმანია, იტალია, საფრანგეთი, რუსეთი. დროთა განმავლობაში ჟღერადობისა და შესრულების ტექნიკის მიხედვით გარმონის უამრავი სახესხვაობა შეიქმნა. საკრავის გამუდმებული გაუმჯობესების შედეგად მიიღეს გარმონის თვისობრივად ახალი ტიპები: აკორდეონი და ბაიანი. გარდა ამ ორი პროფესიული მუსიკალური საკრავის ტიპისა, გარმონის ამა თუ იმ სახესხვაობას იმავე ქალაქის, ხარის ან ქვეყნის სახელს უწოდებენ, სადაც ის არის დამზადებული. კავკასიის ხალხებისათვის მიღებულია სახასიათო ჟღერადობის კავკასიური, ანუ აზიური გარმონი. თუმცა ზოგჯერ გამოჰყოფენ ქართულ, აზერბაიჯანულ და სხვა გარმონებსაც. საქართველოში ადრიდანვე ქმნიდნენ გარმონებს, რომლის ჟღერადობაც არამარტო ქართული, არამედ კავკასიის სხვა ხალხების ფოლკლორისთვის იყო მისადაგებული. ამდენად ქართველ ოსტატებს ხშირად უკვეთავდნენ გარმონებს მეზობელი ქვეყნებიდანაც. ბათუმელ ზურაბ ვარშანიძეს 250-ზე მეტი გარმონი აქვს დამზადებული. ბათუმური გარმონები დღეს მთელ კავკასიაში, ასევე რუსეთისა და თურქეთის იმ ქალაქებსა და ოლქებში გვხვდება, სადაც ქართველები და სხვა კავკასიელები სახლობენ. ყველაზე დიდხანს და გულდასმით ოსტატი გარმონის იმ დეტალებს აკეთებს, რომელიც მუსიკალურ ბგერას გამოსცემს. გარმონი ენაკიანი საკრავია,
რაც იმას ნიშნავს, რომ მისი ბგერა ფოლადის ენაკის რხევით მიიღება. Остати титприс пирпитазе гаркоули зомис сарквлебс амоджрис. Эс ис сарквлебия, ромлишиц фоладис энеби унда мотавстес. Эрт гармонс 600-се мети асети саркмели да энаки акс. Остати фоладис пирпитас саркмелзе миязобებს, რათა ისეთი ზომის ენა გამოჭრას, რომელიც ზუსტად ამ სარკმელში მოთავსდება. გულდასმით დამუშავდება ყოველი ენაკი. Полос полацена титприс саркмелтан мокрундеба. Ахла остатма ყველა ენას თავისი ჟღერადობა უნდა მიანიჭოს. Ეს კამერტონი ზურაბ ვარშანიძემ საკუთარი ხელით გააკეთა. მასზე უკვე აწყობილი ენაკებია დატანილი. Ენაკის წვეროზე ქლიბის გასმით ბგერა მაღლდება, ხოლო მოქლონთან ახლოს ენაკის გაქლიბვით ბგერა დაბლდება. Ოსტატი სარკმელზე ცალი მხრიდან ტყავის ნაჭრებს აკრავს, ასე რომ ყოველ ენაკს მხოლოდ ცალი მხრიდან მიშვებული ჰაერის ჭავლი ააჟღერებს. Хайрис საპირისპირო მიმართულებით დაბერვისას კი გვერდით არსებული ენაკი აჟღერდება. Თითქმის პირფიტები ხის კამერებზე მაგრდება. ყოველი წვილი სარკმელი იზოლირებულია და მას მხოლოდ სათანადო ღილაკზე თითის დაჭერით გაეხსნება სარკველი. Კამერას корпуსის შიგნით დააწებებენ. Там и сиргулив самтелс ჩაასხამენ герметулობისათვის. Остат საკუთარი ბეჭედი აქვს, რომელსაც корпуსის შიგნით არტყამს. Საოცარი ტრადიცია, ბეჭდის დანახვა მხოლოდ მაშინაა შესაძლებელი, როცა გარმონს დაშლი. სხვაგვარად ოსტატის ვინაობა უცნობი რჩება. Клавишების დასამზადებლად ოსტატის სათანადო ზომაზე დაჭრის პლასტმასის შავსა და თეთრ ფირფიტებს. თეთრი კლავიშებისთვის ზოგჯერ სპილოს ძვალს იყენებენ. Корпуსის მსგავსად ოსტატი ჯერზე რამდენიმე გარმონის კლავიშებს ერთდროულად ამზადებს. Гармонი გარედან მთლიანად შავი პლასტმასით უნდა იყოს დაფარული. სამისოთ ოსტატი პლასტმასის პატარა ნაჭრებს სათანადო ფორმებს აძლევს და გარმონზე აკრავს.
კლავიშების ჩაწყობა იოლია, თუმცა თითეული მათგანი ზედმიწევნითი სიზუსტითაა დამუშავებული და თავისი რიგითი ნომერი აქვს. Стади пластмассис шауда театр героевс, шушазе дааграфс, та диагоналурат дачрис. Шуши дан ахлечис шемдег, хелтаукс шаутетри геро, ромелиц гармонис корпусунда шему аголос. Гармонис корпусис ориве мхарес литонис сахеебиани пирпита магрдеба. Асети пирпитис гамосачрелат, остац рамдениме тарги аукс. Რომელთა სახეები ან საკუთარი დახატულია, ან სხვა სახელოსნოსთან გაცვლით აქვს შეძენილი. ოსტატი ხშირად იმ სახეებს იყენებს, სადაც ქართული ან ლათინური ასოებით ამოკვეთილია სიტყვა ბათუმი ან საქართველო. ლითონის ფირფიტებიც შავად იღებება. ქართველი ოსტატები ხომ შავ ფერს ანიჭებენ უპირატესობას. Mm-hmm.